Şüdi saati Rusta veliz gamzeri mokala kebiş agre bir saat geli Avustralya dede kalak isim tavarı gamzeri den kagal be bular çerebz gaa proteste ben akciyes protesta luri opozisyonu partiye bi organize ben ra gegma ukt organizatör ebzda raris patim tavarı satkmeli met xatiya samxaradze mokuqweba. 4 noyembris aktsiyasdan dakavshirebit koalitsiya dzlieri sakartvelos ofisshi sabolo sakonsultatsio khasiatis shekhvedra gaimarta rogorc chven gvidesloreben ak samive koalitsiis tsarmomadgenlebi imqopebodnen da tskhadia mati saubris mtavari tema garda khvalindeli aktsiisa agretve iqo samokmedo gegma aseve isini chventan saubrisas adesturoben imasats rom qoveldghiu rejimshi faktobrivat sistematurad mimdinareobs shekhvedrebi matchoris im mtkitsebulebebis shegroebastan dakavshirebit romelits ikneba mtavari argumenti imis sailustratsiod da sademonstratsiod Romoriyetes 34 წლის არჩევნები არა ქართველი ხალხის არამედ მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნების ნებას ასახავს. ხვალ გამსამართ აქციაზე აგრეთვე იქნებიან სტუდენტები, ახალგაზრდები, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებიც და ამ პროცესში ყველას სათქმელი იქნება ერთი რომ ისინი იბრძოლებენ ბოლომდე, რათა ქართულ ხალხს მიტაცებული ხმები და არჩევნები დაუბრუნონ. შედგა საკოორდინაციო შეხვედრა, რომელსაც ესწრებოდნენ ყველა კოალიციის ლიდერები იგეგმება ხვალინდელი ღონისძიება, ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. Ვემზადებით მაქსიმალურად სრული მობილიზებისთვის მათ შორის მტკიცებულებების წარმოსადგენად, რომელიც ამტკიცებს, რომ ქართულმა ოცნებამ მისაკუთრა არჩევნები, გააყალბა არჩევნები და ამაში ჩართული ყავდა მრავალი ათასი ადამიანი. პრეზიდენტთან კოორდინაცია არსებობს, ის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარანტი იმისთვის, რომ არჩევნები დაიცვა საზოგადოებამ, პროდასალურმა ოპოზიციურმა პარტიებმა და მან უკვე გააკეთა ბევრი რამ იმისთვის, რომ არსებობდეს ერთი კონსოლიდაცია. სრულად გაშიფრულია ის დანაშაულებრივი სისტემა, რომელიც შექმნა ქართულმა ოცნებამ. სწორედ ამიტომ ვამბობთ, რომ ეს არ იყო არჩევნები. ეს იყო სპეცოპერაცია საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ. სწორედ ამიტომ ვითხოვთ ჩვენ საერთაშორისო გამოძიებას, რომელსაც ეწინააღმდეგება ქართული ოცნება, იმიტომ რომ მათ კარგად იციან, რომ ეს არის ტოტალური კონტროლის ქვეშ ჩატარებული არჩევნები, ორგანიზებულ დანაშაულებრივი სქემა, რომლის პრეცედენტი ხასუსო მსოფლიოში არ არსებობს. ორშაბათს, ანუ ხვალ 7 საათზე ყველანი ვიკრიბებით რუსთაველზე, რომ გავაპროტესტოთ სწორედ ეს. ხვალინდელი აქცია პარლამენტთან ორშაბათს 7 საათზე იქნება კიდევ ერთხელ იმის დამტკიცება, რომ ქართულმა ხალხმა აირჩია ევროპული მომავალი და ქართული ხალხის არჩევანი წართმეული იქნა ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის მიერ და ჩვენ უნდა დავუმტკიცოთ ამ ადამიანებს, რომ ჩვენ არჩევანს არავის არ წავართმევინებ. ჩვენ თუ არ შევცვალით ქართული ოცნების ხელისუფლება, მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ადამიანები სანამ თვითონ არ მობეზრდებათ, ბოლომდე დარჩებიან ხელისუფლებაში და მართავენ ქვეყანას ისე, როგორც თვითონ უნდათ. აქედან გამომდინარე, ხო, გვჭირდება ჩვენ მაქსიმალური აქტიობა. ეხლა არ არის დრო ნიჰილიზმის, არ არის დრო რაღაცეებზე ხელის ჩაქნევის. გავიგეთ, რომ არჩევნები გააყალბა ქართულმა ოცნებამ და ამაზე არ არსებობს ორი აზრი. აქედან გამომდინარე, პირიქით მეტად გაბრაზ და მეტი აქტივობა არის საჭირო. ხვალ 4 ნოემბერს საღამოს 7 საათზე დედაქალაქის მთავარ გამზირზე საქართველოს მოქალაქეები კიდევ ერთხელ შეიკრიბებიან და დასავლეთს გააგონებენ საკუთარ ხმას იმასთან დაკავშირებით, რომ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგებს არ აღიარებენ, რადგან ის ქართველი ხალხის ნებასა და სურვილებს არასახავს. ჩვენთვის ჯერჯერობით არ არის ცნობილი, იქნება თუ არა სალომე ზურაბიშვილი ოპოზიციონერი პოლიტიკოსების გვერდით, თუმცა ისინი გვიდესტურებენ, რომ პრეზიდენტთან აქვთ მუდმივი კომუნიკაცია, თუნდაც ტექნიკურ დეტალებთან და სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით. აგრეთვე მაყურებელს შევახსენებ იმასაც, რომ ხვალვე საზოგადოება მოისმენს ოპოზიციის გეგმასაც.